ღია პროცესით ხორბალის დატვირთვა რამდენ სიანს აყენებს ადამიანის ორგანიზმს. თვითონ ხორბლის მტვერი არ გუნდა სულ მოგირჭირო ერევა და რომ ვიწამლები და ეს კი არის. ისი მარტო ხორბალი რომ დატვირთვა. დაუზუსტებელი ინფორმაციით, დაუზუსტებელი, მე ვერ ვამტკიცებ დამასწორებ ვიცით, რომ პორჩი მუშა გარდაიცვალა, თვითონების აქება ეგონა და ალუმინის ოქსიდი, აი, ალუმინის ოქსიდის კვალი აღმოაჩინა ფილტრებში და პორტმა საკმაოდ დიდი კომპენსაცია გადაუხადა ოჯახს. ახლა რომც გავიგოთ სახელი და კვალი, ოჯახი არ გათხოვს საკმაოდ და მე ვარ იწვის და ეხა სისულელი და გამოცხადება მაგამდე მიხნო ხაზა რომ უკვე რათინა არის ახალი მიდის ხარების ინფლაცია ამოდაიცაც ეს ეს პროტესტია ყოველგვარი ეს ეგრეთ ხარ ახლა ბავშვების და ჩართალობის ინფლაცია შეიძლება უფრო ადრე ჩაგდებოდეს მაშინ ახლა რაღაცა ვსურდება და ხავის მე მიშოვა გავქნა ახლა გამუშავდება ხო ასაკმე ხარი ხო სულ ახან პატარა ბავშვები ჩართალობა მომყავს მე თვითონ სხვა მომყავს რაში განა და რაც შემეწლება მართლა თან მივიტანე და რაც შეგვეძლო ჩვენი ფრიდან ასაკეთ წამოვწერ და დაკეთმარები.